საპროტესტო აქცია მილიარდი და კომპანიის წინააღმდეგ ნავთლუღში ქართულ თურქული სამწერვალო კომპანიის თანამშრომლებმა შრომითი პირობების დარღვევის გამო პროტესტის ნიშნად მუშაობა შეწყვიტეს ამ წუთებში. ისინი სამფროს მიმდებარე ტერიტორიაზე არიან შეტრებილი და ხელმძღვანელობისგან დაპირებული ხალფასის სრულად მიღებას ითხოვენ. მილიარდი და კომპანია სახელმწიფო დარკვეთებს ასრულებს, რამდენი ადამიანია გაფიცული და როგორია კომპანიის ხელმძღვანელობის პოზიცია, ამას ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ. ისახლა პირდაპირ ერთ-ერთ შეგვერთობა ნოდარ მოგესალმებით. ხომ არ გადირკვევია რა სახე შრომითი ხელშეკრულება აქვს რაფორმებული კომპანიას ამ ადამიანებთან? დიახსოფო, ჩვენ გავარკვიეთ ეს ინფორმაცია და როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ეს ადამიანები უკვე მეორე თვეა შრომითი ხელშეკრულების გარეშე მუშაობენ. ისინი მათმა ნაწილმა ასეთი დაახლოებით 200-მდე თანამშრომელია მილერი და კომპანიაში და მათმა ნაწილმა უკვე სამუშაო ადგილები დატოვეს, ნაწილი კი შენობიდან გამოსვლას ითხოვს, თუმცა დაცვის თანამშრომლები ამის შესაძლებლობას არ აძლევენ. როგორც ისინი აცხადებენ, მთელი ამ დროის განმავლობაში მათ მძიმე პირობებში უხდებოდათ მუშაობა, კერძოდ ხელმძღვანელობისგან, მილერი კვენეტაძისგან ითმენდნენ როგორც სიტყვიერ შეურაცხყოფას, ასევე არ იყო მათთვის დასვენების საათები და მათ 24 საათიან რეჟიმში უწევდათ მუშაობის სამუშაოს განხორციელება. მათმა უმრავლესობამ სამუშაო ადგილი ინტერნეტის მეშვეობით იპოვეს, სადაც განთავსებული იყო და დაპირებული იყო, რომ ისინი ანაზღაურებას 500-დან 700 ლარამდე მიიღებენ, თუმცა ორთვიანი სამუშაოს შემდეგ მათმა ნაწილმა 150 ლარი, ნაწილმა კი 250 ლარი მიიღო. გამუშავეს მთელი თვე, გვპირდებოდნენ ჩვენი უფროსი კაცობას გებიცებით, უკმაყოფილოები არ იქნებით, ასე იქნება, ისე იქნება და ბოლოს აქ მოვიდა ხელფასების დრო და მოგცა 150 ლარი ხელფასი. თან აქეთ გულანძღავენ, გვაგინებს, ყველანაირად გვამცირებს. 220 ლარი მომცა და კიდევაც მადლობა, ხა მეტი რაღა გინდაო. 200 ლარი მარტო ფიდან დავდივარ, 200 ლარი მარტო გზაში გადავიხადე. და მეტი არ გინდა. მადლობა თუნა გადაუ. მადლობა გადაიხადეთ. რო 220 ლარი მოგეთითო რა არის გინა? არა, ეხა წყნარად დილას იგინა, ეხა წყნარად შეურაცხყოფა იტალია პატიმროში, როგორც სიტუაცია საპატიმროში არა, ისე სიტუაცია როგორც მადა ბოდიში და უკაცრავად გაჭირებული იყო გასულგინოს არ გაგიშვებს, ის ათი უნდა გამიდეს. ოფიციალური კომენტარი თავად ხელმძღვანელობის მხრიდან არ გაკეთებულა, სულ ცოტა ხნის წინ აქ იმყოფებოდა როგორც ქალბატონებმა თქვეს ხელმძღვანელის მელორი კვენეტაძის ვაჟიშვილი, რომელმაც საკმაოდ უხეშად მიმართა აქ შეკრებილ ქალბატონებს და უთხრა, რომ მათ ეკუთნოდათ, მათ მიიღეს ის ხელფასი, რაც ეკუთნოდათ და ასევე სადაც შეეძლოთ, მათ სადაც უნდოდათ ეს გადაწყვეტილება იქ გაესაჩივრებინათ. ასევე ჩვენ დაცვის თანამშრომლები, რა თქმა უნდა, ვითხოვთ, რომ შევიდეთ შენობაში და დაველაპარაკოთ თავად კომპანიის ხელმძღვანელობას, თუმცა დაცვის თანამშრომლები გვეუბნებიან, რომ კომპანიის ხელმძღვანელობა ადგილზე არ იმყოფება, თუმცა როგორც თავად ქალბატონები ამბობენ, თავად ხელმძღვანელი მელორი კვენეტაძე ადგილზეა და შენობიდან გამოსვლას არ აპირებს. ბიჭო, ღამის 12 საათ, მე ფული არ მოგეცით, რაც ისრომი შენი? რა დაიწიეთ? მას დაუწიეთ. რა, ვინ არ გამოგაცხოთ? თქვენ ხო არ? ყველამ ერთნაირად აიღეთ ხელფასები? ხო არ აგიღიათ? იმან თქვენზე მეტი რატო აიღეთ? იმიტომ რომ ძველები კი, იმიტომ რომ მუშაობა იცოდნენ და ცოტა ხანი დაიცადეთ და თქვენც ისწავლით მუშაობას. ხო და არის მუშაობა? ხო და არის მუშაობა? აბა იმან რატო აიღო შენზე მეტი? რამდენი ხანია მანქანაზე მუშაობს? ორი კვირა ვერაც მუშაობს. ორი კვირა მუშაობდა, აბა რა ხელფას აიღეს ის? აბა რა ხელფას მუშაობს? ერთი თვე მერე შენ ერთი თვე მუშაობდა. სხვის მაგირა არავინ არ იცოდა. შენ ვინმე რამე დაგაკო? მე? ხო, არამილია მე. არა, ხო, არაბა რა გინდა მაშინ? ორი კვირა გამიუქმდა მე. რა ვინ გაგიუქმა? პრაქტიკაზე ვიდით, აბა პრაქტიკაზე ხარ. ვინ გითხრა რომ პრაქტიკაზე ხარ? შენ გაქვს არასწორი ინფორმაცია და გაგიუქმა. არავის არაფერი არ დააკდება ქალბატონო, რა? არა, შენ რა გინდა ჟურნალისტი? მე რა არო ჟურნალისტი? ჟურნალისტი ვარ და მე ამ ხალხის უფლებებს შენიცავ? უფლებებს არა. აბა რა სიხო? ხალხისთვის ადვოკატ, აბა მე რა არო ჟურნალისტი? ადამიანების ინტერესებს. არა, მე რა არო ჟურნალისტი ხარ ხო ბიჭო? არა, მე რა არო ჟურნალისტი? ამ ხალხს იცავ შენ ადვოკატი ხა? მაქვს უფლება და აბა ნუ ატლიკინებთ ხა? მაქვს უფლება.
აი ასეთი იყო ამ ადამიანის პოზიცია, რომელიც როგორც თავად ქალბატონები ამბობენ, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ იყო ხელმძღვანელის ვაშიშვილი და რომელიც უკვე ამ საუბრის შემდეგ უკვე თავად კომპანიის ტერიტორიაზე შევიდა, როგორც თავად ქალბატონები ამბობენ, თავდაპირველად როცა ისინი სამსახურში მიიღეს, მათთვის არ განუმარტავთ, რომ ისინი თავდაპირველად შესწავლის პროცესზე იქნებოდნენ და შეისწავლიდნენ საქმეს, ხოლო შრომით ანაზღაურებას შემდეგ აიღებდნენ. აქ სულცოთახნის წინ ასევე იმყოფებოდა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ნუკრი განთარია, რომელმაც აქ მყოფ ქალბატონებს დახვდა, რომ იურიდიულ დახმარებას ქართული ოცნების იურიდიული ჯგუფი მათ გაუწევთ და ასევე დაეხმარებათ თავად სამართალწარმოების აღზრაში და ასევე მსვლელობის მიცემაში. აქ არის აი ბატონ ყმური მდგომარეობა ფაქტურად ესე არ არსებობს საფუძველი ხელშეკრულებისა დაქირავებისა დამქირავებისა და დაქირავების შორის. ამიტომ ესენი აი სიტყვაზე მუშაობდნენ და სიტყვაზევე წამოვიდნენ. ამიტომ უთხარით სწორედ და აი ამას შევთანხმდით ახლა, რომ მოხდება ეს ოფიციალურად გაფორმება ამისი, ის კომპენსირებები მიეცემათ, ყოველ შემთხვევაში ასე გვირდება მოადგილე და დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი და მე პატრონი ქარხნისა, ასევე ნახავთ დირექტორსაც ორშაბათს და მერე დაიდება ხელშეკრულებები. ამის გარეშე, რომელი საუკუნეა ხალხო და აი ამ ხელა საწარმოში მუშაობს ეს ხალხი მართლა სიტყვაზე მონებივით, ფაქტურად აი ეს არის მუქთან. საზარმო რომელშიც ეს ქალბატონები მუშაობენ და რომლებმაც სულცოტახნის წინ როგორც უკვე გითხარით დატოვეს სამუშაო ადგილები შრომითი პირობების დარღვევის და მძიმე მდგომარეობის გამო, არის მელორი და კომპანია მსგავსი სახელწოდებით არის იგი ცნობილი, სულ რამდენიმე თვის წინ იქ თურქი ინვესტორიც შევიდა და ასევე კომპანია ქართულ-თურქული ინვესტიციებით ფუნქციონირებს, ასევე თავად კომპანია უკვე წლების განმავლობაში იღებს საკმაოდ დიდ სახელმწიფო შეკვეთებს, კერძოდ კი ამ კომპანიაში და სამკერვალო საამქროში იკერება თავდაცვის სამინისტროსა და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სამუშაო ფორმები. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა.